მოგესალმებით ყველას! დღეს ჟადოსნური ეკრანი კიდევ ერთი საინტერესო ფილმის ჩვენებას იწყებს. მას ჰქვია ვინ უღალატა კურდღელ როჯერსს. კვირის განმავლობაში თქვენ ადამიანებისა და ნახატი გმირების ერთობლივი თაგვადასავლების მოწმენი გახდებით. მერწმუნეთ, მართლაც საინტერესო ფილმია, თუმცა უყურებთ მას და თვითონ დარწმუნდებით. მე კი გემშვიდობებით, ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე. გამარჯობა, დამერწმუნებით, მართლაც საინტერესო ფილმის ჩვენება დავიწყებთ. მართალი გითხრათ, ვერც კი წარმომედგინათ კურდღელს ასეთი ლამაზი ცოლი ეყოლებოდა. ძალიან მაინტერესებს როგორ განვითარდება მოვლენები. საუბარი თავს არ შეგაწყენთ, დარჩით ჩვენთან და უყურეთ ფილმის გაგრძელებას. მე კი გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. გამარჯობათ! ძალიან მაინტერესებს მართლაც ვინ უღალატა კურდღელ როჯერსს. ნეტავი მართლა არსებობს სამყარო, სადაც ნახატი გმირები და ადამიანები ცხოვრობენ. ერთი სული მაქვს, როდის ვნახავ ფილმის გაგრძელებას. მოდით ყველამ ერთად ვუყუროთ ფილმს. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე. გამარჯობათ! შეგვიდი რომ ჯადოსნურ ფილმებს შემოგთავაზებდით და გისრულებთ კიდეც. ფილმი ხომ მოგწონთ? მე ძალიან მომწონს. მართლაც საოცარია ყველაფერი. იცით? ხშირად მიოცნებია მგზავრ სამყაროში მოხვედრილიყავი. მაგრამ იქ წასვლა რომ არ შემიძლია, მოდით ფილმის გმირებთან ერთად ვიმოგზაუროთ ჯადოსნურ სამყაროში. ნახვამდის. საღამო მშვიდობისა, ეს რა კარგი ფილმი გვაქვს ჯადოსნურ ეკრანში, არა? ბავშვებო ხომ გაინტერესებთ? მე ისე მომწონს თავი მართლა ჯადოსნურ სამყაროში მგონია. იმედი მაქვს, აქაც ყველაფერი კარგად დასრულდება. ვნახოთ ფილმს და ვიმოგზაუროთ ფილმის გმირებთან ერთად მომავალ შეხვედრამდე.